მოგესალმებით ლევანი მასწავლებელი, ამიტომ შევიწყებ პროგრამული ენა Python-ის კურსის გავლას, რომელსაც გავდივართ codehs.com პლატფორმაზე. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა დაემატოთ პროგრამული ენა Python-ის კურსს, მაშინ უყურეთ ამ ვიდეოების პირველ ვიდეოს, ანუ YouTube-ზე ლევანი მასწი ასეთი არხი არის. შეგიძლიათ უყუროთ იქ Python-ის კურსის playlist-ის პირველ ვიდეოს. ახლა კი თუ დამატებული ხართ კურსზე, როგორ უნდა შევიდეთ ამ კურსში? პირველ რიგში შევდივართ Gmail-ზე, შემდეგ გავხსნით ახალ ტაბს და აქ ჩავწერთ codehs.com. შემდეგ დავაწყობთ login, ან აქ არა მნიშვნელობა. შემდეგ login with Google. ამ შემდეგ ასე თქვენ არ გავაგიჩნდებათ, თქვენ გავაგიჩნდებათ აი ასე როგორც სტუდენტს და აქ პირადად ამ Gmail-ზე მე მაქვს სამი კურსი, ეს არის კარელის კურსი, რომელიც არის JavaScript-ის სინტაქსი, ეს არის JavaScript-ის კურსი და აი ეს არის Python-ის კურსი. მე მალე დავამატებ Python-ი და Arduino და ასე სხვადასხვა კურსებს, კიბერუსაფრთხოების კურსს და ასე შემდეგ. ახლა კი შევდივართ Python-ის ვიდეოებში, აი აქ, ვისაც Python-ის კურსს გავლას სურს, დავაწყაპონებთ აი აქ Python-ზე და აი შემოვედით. ესე იგი Python-ის კურსი იყო ასულ, ეს პირველი unit-ი, მეორე და ჩამოვდეთ ქვემოთ, სულ არის unit 20, ანუ 20 unit-ი საკან შედგება. ჩვენ დავიწყებთ პირველი unit-ით. პირველი unit-ის პირველი ვიდეო არის ზოგადად APC, ESP-ის შესახებ, ანუ რაში არის საჭირო პროგრამები და რაში გამოიყენება პროგრამები დღევანდელ ცხოვრებაში. შემდეგ 1-2 შემოვედით და ვიწყებთ პირველი არის ვიდეო, მეორე არის quiz-ი, შეგიძლიათ უყუროთ და უკეთესად გაიგებთ, ну, რა თქმა უნდა, ინგლისურ ენაზე არის ახსნა. მესამე არის დაწერილი პროგრამა, რომელშიც უნდა შევიდეთ და გავარჩიოთ. მოკლედ აქვე გეტყვით, რომ Python-ის კურსის პირველი unit-ი მოიცავს კარელს, როგორც ეს იყო და როგორც ეს არის JavaScript-ის კურსი, იქაც კარელი არის, უბრალოდ სინტაქსი განსხვავდება. შევდივართ აი აქ მესამე სავარჯიშოზე, X-ik. შემოვედით პირველ სავარჯიშოში და ახლა რა გვაქვს აქ? ესე იგი ეს არის პირველი სანუ საწყისი პოზიცია კარელის, ხოლო ეს არის საბოლოო პოზიცია. კარელმა იცის აი ეს 4 ბრძანება: move, turn-left-ი, football-ი და table-ი. როგორც ხედავთ, როდესაც ერთ ბრძანებაში ორი სიტყვა არის გამოყენებული, ერთმანეთისაგან გამოიყოფა ქვედა ტირი. აი აქ გვაქვს კოდები დაწერილი და რა თანმიმდევრობითაც გვაქვს კოდები დაწერილი, იმ თანმიმდევრობით ასრულებს. ანუ move მოუწავა ორი ნაბიჯი, შემდეგ football-ს დადებს და ისევ ორ ნაბიჯს გადადგამს. ანუ მოვა ამ წერტილზე და დადებს ბურთს და შემდეგ გადავა ორი ნაბიჯით ისევ წინ. როდესაც დავაწკაპუნებ runs, დაიწყებს კოდი მუშაობას და რა კოდი წერია, იმ თანმიმდევრობით შესრულდა. შეგვიძლია დავარესეტოთ და გავუშვათ თავიდან და აი აქ აქვს აჩქარება, ანუ თუ აი კურდღლისკენ გადავიტანთ აი ამ ხაზს, მაშინ უფრო სწრაფად გააკეთებს, თუ კუსკენ გადავიტანთ, მაშინ უფრო ნელა გააკეთებს. თუ შევხედეთ აი ამ კოდს, მაშინ უკვე შეგვიძლია დავასეივოთ და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. აი show exercise-ს დავაჭიროთ, ნახეთ, ანუ საწყისი პოზიცია, საბოლოო პოზიცია, ესე იგი უნდა მოვიდეთ ბურთთან და ბურთი აღარ უნდა იყოს, ანუ უნდა აღიღოთ ბურთი. ჩვენ ვიცით, რომ აი ეს ბრძანებები გვაქვს მხოლოდ, ანუ უნდა წავიდეთ 4 ნაბიჯით წინ, ანუ move-ი უნდა დავწეროთ 4-ჯერ, აუცილებლად ფრჩხილები უნდა დავწეროთ და წერტილმძიმე არ გვჭირდება, როგორც ეს გვჭირდება JavaScript-ში. move, move-ი გვინდა 4-ჯერ. და გამოშვათ და ვნახოთ, რომ მივა იმ წერტილზე ნამდვილად, შეგვიძლია უდნავავაჩქარდეთ, მაგრამ აქ დაგვიწერა, რომ არ არის ჯერ დასრულებული სავარჯიშო, ხო, აუცილებლად აქ take ball-იც უნდა დავწეროთ ქვედა ტირით. აუცილებლად უნდა გამოვყოთ ეს ქვედა ტირი და
ბოლოში ფრჩხილები. Გავუშვათ თავიდან, დავარესეთ ერთს და გავუშვათ რანს, დავაჭირეთ, მივიდა აი ამ ბურთთან, აიღო ბურთი. Ამჯერად კი აქ დაგვიწერა nice job. Ესე იგი, ჩვენ ეს სავარჯიშო შევასრულეთ და აქ შემდეგ დავაჭირეთ submit and continues და თუ აქაც გაგვიმწვანდა, მაშინ ყველაფერი ჩაგვეთვალა. Აქაც დავაჭირეთ submit continues, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე და ვნახოთ. Ანუ ნახეთ, აქ გვაქვს საბოლოო პოზიცია, რომ აი ამ წერტილზე უნდა იდოს ორი ბურთი, ხოლო ძაღლი უნდა იყოს ორი ნაბეჭდი ისევ წინ წასული. Ანუ შუა წერტილზე კი ბურთი უნდა დადოს. Დავწერეთ move, ამის შემდეგ put ball და put ball. ესე იგი, როგორც გითხარით, რა თანმიმდევრობითაც ვწერთ კოდს, იმ თანმიმდევრობით ასრულებს ძაღლი მუშაობას. კარელი თუ რანს დავაწყებით, აი აქ შუა ტირი გვაქვს დაწერილი. Tu runs davat svebi, tau zilebla te zahle miva, or burt stades magram. Čven ide kčir de barom, ide verti nabijit tavide scenanu ise move. Davare se teta gavušit tavidan, tavida, da dori burti da ise tavide zin. Submit continues, tava čiret, kada vedi čendek savarči šo se dav, naho taba šemdek ise jak kuaks kodi da zerili, šo uksi sa zromiv cet. Programa še aris bagi da ჩვენ უნდა ჩავატაროთ დებაგინგი. დებაგინგი, ანუ რას ნიშნავს ბაგი? არის პროგრამულ კოდში შეცდომა, ანუ შეცდომა პროგრამულ კოდში ეწოდება ბაგი, ხოლო დებაგინგი არის ამ შეცდომის პოვნა და გამოსწორება. თუ ჩვენ პირდაპირ რამს დავაწყებით, ნახეთ, აუცილებლად თუ კოდი დაგხვდებათ დაწერილი, აუცილებლად პირველი რიგში დააჭირეთ რამს. შეიძლება სწორი კოდი იყოს და უბრალოდ აკლდეს რაიმე, ან გვეტყვის თუ სად არის შეცდომა. აი, გვეუბნება რომ თემლებთ აქ შეცდომა არის და ქვედა ტირით უნდა დავწეროთ, თუ დავარესეტებთ და თავიდან გავუშვებთ მეოთხე ხაზში დაც არის შეცდომა და აქაც პატარა ასო უნდა იყოს ელი და როგორც ხედავთ ქვევითაც პატარა ასო უნდა იყოს ელი. ახლა თუ რანს დავაწყებით, უბრალოდ თემლებს გააკეთებს 4-ჯერ წინ არწალა, იმიტომ რომ აი აქ მუვებს აკლია ფრჩხილები ორივე მუვს. ახლა დავარესეტეთ, გავუშვით თავიდან, რანს დავაჭირეთ თავიდან, წავიდა წინ და 4-ჯერ შემოტრიალ და მარცხნივ. ეს რომ წაგვეშალა ჩვენ ამ შემთხვევაში და ციზამდა და ნაისჯობსაც დაგვიწერდა, მაგრამ რადგან კოდი დაწერილი გვხვდება და თემლებთი გვაქვს შესასწორებელი, აქ ჯობია რომ შევასწოროთ ეს თემლებთი, თორემ თუ უბრალოდ წინ გვინდა წასვლა და მოტრიალება მარცხნივ 4-ჯერ, არაფერს არ აკეთებს განსაკუთრებულს და არა აქვს ეს დავალება, მაშინ არა აუცილებელი რომ ზედმეტი კოდი ვწეროთ და უაზროთ იტრიალოს კარიერა. ამ შემთხვევაში ეს დავტოვოთ, რადგან კოდი იყო დაწერილი და შესასწორებელი გვქონდა. Submit continues დავაჭირეთ, გადავედით შემდეგ სამარჯიშოზე და აი აქ უკვე პირველი ვიდეო არის, მეორე არის კვიზი. შეგიძლიათ ვიდეოს უყუროთ და ინგლისურ ენაზე არის ახსნილი და უფრო უკეთესად გაიგებთ, თუ რა თქმა უნდა გესმით ეს ინგლისური ენა და არ არის რთული. უმჯობესია რომ უყუროთ, მაგრამ შეგიძლიათ პირდაპირ შეხვიდეთ მესამე სამარჯიშოზე, ანუ ტენის ბოლ სკუერზე, სადაც კოდი დაწერილი გვხვდება და უნდა გავარჩიოთ ახლა აქ კოდი. პირველ რიგში გეტყვით, რომ აი ეს მწვანე ასოებით რაც არის, აი ახლა რაც მოვნიშნე, ეს არის კომენტარი. კომენტარი იწერება აი აქ ძიეზით, ეს არის ერთსტრიქონიანი კომენტარი და შეგიძლიათ ერთსტრიქონიანი კომენტარი, ანუ ტრიქონის წინ დაწეროთ აუცილებლად შიფტიდან სამიანი და დაიწერება ერთი სტრიქონი, დაკომენტარდება. მაგრამ ასევე შეგიძლიათ მთლიანად ტექსტი მონიშნოთ და მთლიანად ჩასვათ ერთ სტრიქონიან კომენტარში, როგორ შვებით ახლა ამას, ანუ კონტროლს და დახრილ ხაზს, ანუ კონტროლს და კითხვის ნიშანს ვაწკაპუნებ ხელს. კონტროლ დახრილ ხაზზე არის კომენტარის მოხსნა, ხოლო კონტროლ დახრილ ხაზი ისევ თავიდან არის კომენტარის, ანუ დაკომენტარება, ტექსტის დაკომენტარება. შეგიძლიათ ჩვეულებრივი ტექსტის დააკომენტაროთ, ან უბრალოდ კოდით დააკომენტაროთ, რომელსაც უკვე კარელი აღარ შეასრულებს. პირდაპირ დაიწყებს აი ამ მოქმედებიდან.
ახლა კი მოხსნათ ეს კონტროლ დახრილი ხაზით, ისევ კომენტირება ამას და გავარჩიოთ კოდი, ანუ ფუტბოლ მოვდა თემლებთი, თუ დაუკვირდებით, მეორდება 4 ჯერ, ეს 3 ბრძანება მეორდება 4 ჯერ. რას ნიშნავს ახლა ეს? ანუ 4 ჯერ რომ მეორდება, რას აკეთებს? გაბუშვათ ახლა და ნახავთ, რომ 4 ჯერ გააკეთებს ამ ფუტბოლ მოსთა თემლებს. ანუ 4 ჯერ რომდესაც გაიმეორა ეს კოდი, გააკეთა აი ეს კვადრატზე დადო ბურთები. აი აქ გამოტოვებები იმისთვის არის, რომ უბრალოდ თვალისთვის, ანუ ვიზუალური აღქმისთვის ადვილად აღსაქმელი იყოს ეს კოდი, რომ ეს 3 ბრძანება მეორდება. მეტი დანიშნულება ამას არანაირი არ აქვს. კარგი, ეს სავარჯიშოც გავარჩიეთ, დავასეირეთ, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე და ვნახოთ ახლა აქ შემდეგ სავარჯიშოში ამას წავშლი. ან უბრალოდ მოვდა ჰისტორს და ვაჭერდა reset codes, როგორც იყო თავიდან, დავარესეტებ. იდეო გეტყვით, რომ ეს სავარჯიშოები განწვანებული იმიტომ არის, რომ ეს ვიდეოები მე ჩავწერე, მაგრამ სამწუხაროდ წამეშალა. ახლა რა გვაქვს აქ, ნახეთ. აქ გვაქვს თაუერი, ასე რომ დავარქვათ, უბრალოდ 3 ბურთი ერთმანეთის თავზე უნდა მოვათავსოთ. ანუ უნდა მოვიდეთ აი ამ წერტილზე და დავდოთ ბურთი. ანუ წერთ moves და სანამ ბურთს დავდებთ, მოდი ჯერ შემოვტრიალდეთ მარცხნივ. ანუ turn left-ი დავწეროთ. გავუშვათ ახლა კოდი, რანს დავაჭირეთ და turn left-ი და როგორც ხედავთ, ეს ზაღლი რაღაც ძალიან უცნაურად ბრუნდება, ხო? ანუ თუ პირით მიმართული არის ზევით, ანუ ჩრდილოეთისაკენ, მაშინ არის შემოვტრიალებული მარცხნივ. თუ იყურება დასავლეთისაკენ და ფეხები აქვს ზემოთ, მაშინ უკან არის შემოტრიალებული და ასე შემდეგ. ნუ რომელ მხარესაც იყურება ეს ძაღლი, იმ მხარეს თუ დავუწერთ მუს, იმ მხარეს წავა. ამ შემთხვევაში აქ დავუწეროთ ფუტ ბოლ, ისევ მუვი, ისევ ფუტ ბოლი, ისევ მუვი და ისევ ფუტ ბოლ. მოდი ახლა გავუშვათ და ნახოთ რას აკეთებს. ანუ წავიდა წინ, მობრუნდა, დადო, წავიდა, დადო, წავიდა და დადო. ამის შემდეგ ჩვენ ძაღლი უნდა ავიყვანოთ ისევ ერთი ნაბიჯი წინ, ანუ ისევ ერთი მუვი, რადგან თაუერის ან ბურთების წინ უნდა აღმოჩნდეს. ისევ მუვი უნდა დავუწეროთ და შემდეგ გავუშვათ, ცოტა ავაჩქარეთ, შემდეგ ეს ძაღლი უნდა მობრუნდეს მარჯვნივ. როგორც იცით, კარელმა თავიდან იცის ეს 4 ბრძანება, ამ 4 ბრძანების გარდა კარელმა არ იცის და ამიტომ მარჯვნივ რომ მოვაბრუნოთ, თენრაითი არ იცის, როგორც ხედავთ, და მარჯვნივ რომ მოვაბრუნოთ, ამისათვის ჩვენ დაგჭირდება 3 თენლერტი, ანუ თენლერტი რომ დავუწეროთ ერთხელ, ბრუნდება 90 გრადუსით, ხო? თუ დავუწერთ 3 ჯერ საწყისი პოზიციიდან, ამ შემთხვევაში ეს არის ამის საწყისი პოზიცია, როდესაც თენლერტებს დაიწყებს, ანუ მარცხნივ მომბრუნებებს დაიწყებს და საწყისი პოზიციიდან 3 ჯერ რომ მომბრუნდება, საწყისი პოზიციიდან იქნება მარჯვნივ საბოლოოდ მომბრუნებული, ხო? Turn left. Turn left. დავარესეტეთ, გავუშვით. ავიდა ზემოთ, 3 ჯერ მომბრუნდა მარცხნივ და ნაისჯობა, ანუ ჩაგვითვალა. შეგვიძლია დავასაბუთოთ და გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე და ვნახოთ რა გვაქვს აქ, more history და დავარესეტეთ კოდი. აქაც რა გვაქვს გასაკეთებელი, ესე იგი პირამიდა გვაქვს ასაგები. აი აქ პირველ რიგში მოდი ჯერ გავაკეთოთ ერთი ხაზი და გავუშვათ კოდი და ყოველ ერთი ხაზის შემდეგ გავუშვათ კოდი, რომ დავწმუნდეთ, რომ სწორად წერთ, ხო? ესე იგი პირველ რიგში ფუტ ბო, შემდეგ მუვი გვინდა აუცილებლად, შემდეგ ისევ ფუტ ბოლი გვინდა და შემდეგ მუვი და ისევ ფუტბოლი. გავუშვათ ახლა და ვნახოთ, რომ ერთ ხაზს აკეთებს. ამის შემდეგ ჩვენ ძაღლი უნდა ავიყვანოთ ზემოთ, ზემოთ ხაზზე და დავადებინოთ აი ამ წერტილზე და ამ წერტილზე ბურთები. ზემოთ რომ
ავიდეს აქ დავუწეროთ რომ მობრუნდი მარცხნე და წადი წინა, ნუ turn left და move. და კიდევ შემოვატრიალოთ მარცხნივ რომ შემდეგ აი ამ წერტილზე გურს რომ დადებს, შემდეგ წამოვიდეს ამ წერტილზე, ხომ? აი მოდი გავუშვათ. და reset-ეთ, გავუშვით. აი ავიდა ზემით აქ unda mobrundes ise marsqni turn left ami shemdeg unda dados burti anu football ise movie gvinda da ise football aba da va resetet da gaushvit tavidan auzileblat da resetet da tavidan gaushvit torem sheizleba ikedan daizqos mokmedeba sadats გააჩერეთ წაღრი და შემდეგ დაკოდებით დაწერეთ ის გააკეთოს. ამის შემდეგ ავიდეს ზემოთ და მოვიდეს ამ წერტილზე. ანუ უნდა მობრუნდეს მარჯვნივ, მაგრამ როგორც ვიცით, მარჯვნივ მობრუნება არ არის, ამიტომ turn left დავწერთ სამჯერ control C, control V, control V. ამის შემდეგ დავწერ ისევ moves და შევხედავ რომ ძაღლი ავა ზედაც ერტილზე, ანუ აქ გავუშვით. აი ზუსტად ისე გააკეთა როგორც წერან გითხარით, ანუ დავარესეტეთ და თავიდან გავუშვით. ავიდა დადო და აი მობრუნდა და წავიდა წინ. ამის შემდეგ ისევ მარცხნივ უნდა მობრუნდეს სამჯერ, ანუ მარჯვნივ უნდა მობრუნდეს საბოლოოდ, ხო? და წავიდეს წინ move და ბოლოში football-ი დავდოთ. კარგი, აბა დავარესეტეთ და გავუშვით თავიდან. ავიდა და დადო ბურთი და ჩაგვითვალა ეს სავარჩიშოც. აბა გადავიდეთ submit continuous დავაჭიროთ, აქაც გაგვიმწვანა. ესე იგი სწორად გავაკეთეთ, გადავედით და აი აქ გვაქვს debugging-ი ჩასატარებელი. მოდი ჯერ დავარესეტოთ კოდი history reset run. კარგი, ახლა ნახეთ ეს კოდი გვხვდება დაწერილი და როდესაც კოდი გვხვდება დაწერილი, მე გითხარით რომ აუცილებლად გამუშვათ, ანუ runs დავაჭიროთ და ნახოთ თუ რას აკეთებს. როდესაც runs დააწოვებით, აი მიდის აი ამ წერტილზე. დავარესეტეთ და მოდი ხელით გადავყვეთ, ანუ ხელით გადაყოლა შეგვიძლია აი აქ. დავაწკაპონეთ turn left move და ნახეთ რა მოქმედებასაც ასრულებს. მიყვება აი ეს ყვითელი ხაზი. გადავედით, წავედით, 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 move, move და აი აქ იწყებს turn left-ს, ანუ აქ არ უნდა დაიწყოს turn left, უკან დავბრუნდეთ, აი აქ უნდა წავიდეს ორი ნაბიჯით ისევ წინ და შემდეგ ჩამოვიდეს ქვემოთ. ანუ move-ის შემდეგ ჩვენ აქ უნდა დავწეროთ ისევ ორჯერ move. დავარესეტეთ და გავუშვით და ავაზევით, როგორც ხედავთ ახლა. წავიდა წინ, ჩამოვიდა ქვემოთ და აი ჩაგვითვალა submit continuous დავაჭიროთ და გადავედით შემდეგზე. შემოვედით ახლა ისევ 1-2-3 სამ სავარჯიშოზე. პირველი ვიდეო, როგორც ვიცით, მეორე ქვიზი და მესამეში შევედით. აქ შემოვიდა უკვე ფუნქციები და რას ნიშნავს ფუნქცია? თუ რაიმე კოდში რაღაც მოქმედებები გვიმეორდება, შეგვიძლია ეს მოქმედებები, რაც გვიმეორდება, განვსაზღვროთ ფუნქციაში, ანუ დავწეროთ ფუნქციაში და შემდეგ ეს ფუნქცია გამოიძახოთ იქ, სადაც გვიმეორდება ეს კოდი და ამიტომ კოდის გამეორება აღარ დაგვჭირდება. ანუ აქ ნახეთ, ფუნქცია განისაზღვრება ასე: def and define turn right. ეს არის ფუნქცია, აი ეს არის ფუნქცია. ფუნქციას იქნება ასე: def and define, შემდეგ turn right, ანუ ფუნქციის სახელი არის turn right-ი, შემდეგ აუცილებლად ორი ფრჩხილი და ორ წერტილი. ორ წერტილის შემდეგ ნახეთ, აქ თუ დაუკვირდებით, ეს არის ტაბით მარჯვნივ შემოწეული. ტაბით რაც არის მარჯვნივ შემოწეული, ეს ეკუთვნის აი ამ define turn right, ანუ ფუნქცია turn right. და აი ეს turn left-ი ეკუთვნის ამ turn right. ანუ turn right-ი აკეთებს სამ turn left-ს. ანუ ფუნქცია სახელად turn right-ი აკეთებს სამ turn left-ს, რადგან ფუნქცია turn right-ში არის სამი turn left-ი დაწერილი. თუ აქ რაიმე კოდს თუ დავწერდით, მაშინ ამ ფუნქციას ეკუთვნის ისიც, მაგრამ თუ shift tab-ით მარცხნივ
დავწევდით ამ კურსორს, მაშინ უკვე ამ ფუნქციას აღარ ეკუთვნის, ამიტომ ეს კოდი ფუნქციას აღარ ეკუთვნის, რადგან კიდიდან იწყება და ტაბით არ არის შემოწეული. თუ ტაბით შემოწევთ, მაშინ აქ შორებაც რომ იყოს, მაშინ ფუნქციას ეკუთვნის. კარგი, დავაბრუნოთ ეს უკან და ახლა გავუშვათ, აი ხელით გადავყვეთ. კოდი აკეთებს აი ამას, აქედან იწყებს კოდი მუშაობას. Ten lefty, football move, football move, football move და აი ten right-ზე გადავიდა და ten right-ში, ანუ ფუნქცია ten right-ში რაც წერია, იმას გააკეთებს ამ შემთხვევაში. აქ არის ფუნქციის გამოძახება, ანუ ფუნქცია გამოდიძახეთ აქ, ხოლო აი აქ არის ფუნქციის განსაზღვრა, ანუ ფუნქციაში რაც არის ახლა განსაზღვრული, იმას გააკეთებს, ანუ გადავაუკვეთ define-ზე ფუნქციაზე და შიგნით რაც წერია გააკეთებს იმას. კარგი, თუ ჩვენ ten right-ს აი აქ დავწერდით, ან აქ დავწერდით, ან აქ დავწერდით, ნებისმიერ ადგილზე გამოიძახებდა და გააკეთებდა. აუცილებლად კიდევ განსხვავება რაც არის JavaScript-ში, JavaScript-ში ვინც უყურებთ და აკეთებთ იმ კურსებს, იცით უკვე რომ ძირითად კოდს აი აქ რაც წერია წერტ ზემოთ და ფუნქციებს წერტ ქვემოთ, აქ არის დირიგეთ ფუნქციები განისაზღვრება ზემოთ, ყველანაირი ფუნქცია განისაზღვრება ზემოთ და შემდეგ გამოვიძახებთ ქვემოთ. თუ ამ ფუნქციას Ctrl+X-ი და ქვევით გადავიდათ, ანუ ten right-ი ჯერ გამოძახება ქვეკნება და შემდეგ განისაზღვრა, ამ შემთხვევაში დაგვიწერს რომ ten right ფუნქცია არ ვიცი რა არისო. ესეთი შემთხვევა JavaScript-ში არ გვაქვს, Python-ში გვაქვს. ანუ ეს დავაბრუნოთ ზემოთ. JavaScript-ში შეგვიძლია ნებისმიერ ადგილზე განსაზღვროთ ფუნქცია და შემდეგ სადაც გვინდა იქ გამოვიძახოთ. გავუშვათ და ნახოთ რომ ასრულებს. ავაჩქაროთ. ასრულებს, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე და გავაკეთოთ ახლა ესეც. დავარესეტოთ more history reset და ახლა ნახოთ რა გვაქვს გასაკეთებელი. ესე იგი არელი დგას ზემოთ წერტილზე, ხოლო ჩვენ უნდა ჩამოვიყვანოთ ქვემოთ. ასევე ten right ფუნქცია თუ სუნდა შევქნათ. მოდი პირველ რიგში შევქნათ ten right ფუნქცია და აი აქ როგორც ხედავთ მოცემული გვაქვს ეს ფუნქცია, რომ შევხედოთ და დავწეროთ. შეგიძლიათ აქედან დააკოპიროთ უბრალოდ ეს და მონიშნოთ და წამოიღოთ და ჩასვათ. მაგრამ ჩემი პირადი რჩევა იქნება რომ თუ ასე დააკოპირებთ კოდს და ჩასვამთ, ვერ მიეჩვევით კოდის წერას და ფუნქციის წერას და ვერ დაიმახსოვრებთ. ამიტომ აუცილებლად ფუნქცია უნდა დაწეროთ ხელით და კოდი ხელით დაწერეთ რომ მიეჩვიოთ კოდის წერას. წინა აღდეგ შემთხვევაში დაგიჭირდება ten right-ი 2 ჭრილი და 2 წერტილი. Enter-ს რომ დავაწყებით ნახეთ ტაბით ავტომატურად შიგნით დამისვა კურსორი. თუ აქ ორ წერტილს არ დავწერ და Enter-ს დავაჭერ, მაშინ ტაბი გადაიტანა ქვემოთ. აუცილებლად აქ ორ წერტილი უნდა დავწეროთ და Enter-ს უნდა დავაჭერ, ტაბი შემოვიდა შიგნით. ახლა აქ დავწეროთ ten left-ი 3-ჯერ, ხო? Ten left-ი 3-ჯერ. ამას კი დავაკოპირებ ახლა. სამჯერ თემეთ. აუცილებლად შემდეგ თუ გვინდა რომ კოდი დავიწყოთ, ან ძირითადი კოდი დავიწყოთ, ძირითადი კოდის წერა shift tab-ით მარცხენ უნდა შევწიოთ ეს მოციმციმე კურსორი. და ახლა ჩვენ ნახეთ, აი აქ უნდა მობრუნდეს მარჯვნივ რომ ქვევით წამოვიდეს, ხო? უნდა მობრუნდეს მარჯვნივ, შემდეგ დავუწეროთ move და move რომ წამოვიდეს ქვემოთ. ანუ პირით უნდა დავაყენოთ ქვევით სამხრეთის მიმართულებით. ამიტომ ჯერ უნდა დავუწეროთ ten right-ი და შემდეგ უნდა დავწეროთ move-ი. აბა, გავუშვათ ახლა და ნახოთ რომ ნამდვილად მოbrunდება სამჯერ მარცხნივ, რადგან ten right ფუნქცია გამოიძახა და ten right ფუნქციაში გვაქვს განსაზღვრული 3 ten left-ი. შემდეგ ჩამოვიდა 3 ნაბიჯით ქვემოთ და ახლა აქ ten left-ი გვჭირდება რომ მოbrunდეს მარცხნივ საპოლოოდ. გავუშვათ თავიდან, ოდნავ ავაჩქარეთ, დავარესეტეთ და run. ჩამოვიდა ქვემოთ, მოbrunდა მარცხნივ, ჩაგვითვალა. გადავედით შემდეგ სამარჯიშოზე. დიაგონალზე უნდა დავდოთ.
Burtebi de asemenea terminat funcția sunt da conde și ecrele mod pe care și terminat funcția și ecrele tradgar vizit rom funcția vizevit unda și ecrele sa nu def define ten righti or cert ili da ac cert sam ten left sam ten left ami șemdec shift tabit ad nu zi marți gnil cursori da ac tabit et burtebis da deba uke put Paul, David, Erti, Burti, Shemdek, unda avites țin, zahri, da, aia, acum obrum de smarșul meu, ce am avites cremot. Anu, football, Shemdek, movie, da, mi Shemdek, ten right, iar ten right funcția, cam o vițahet. Modi, ran stava, cvebi, da, kaușva, trom, naho, trom, obrum, da, ne-am duilat. Margivni, anu samger marțve mobrunda, da, ami șemne, avedit isev țin, da, isev put bol, da, da. Protesa ca i am certil ze mova, ami șemne, isev țin unda ca avites, da, mobrundes marțve. Și cu zile tavare se tot, da, ca ușor, da, vnahot, rom, n-am duilat țin unda ca avites, ai burti, da, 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 tkvenc, tu, gicirt, mis sam sazgrat usacei zleba tkveni dazerili kodis shemdeg mivides dagli qovel 2 3 kodis shemdeg 2 3 btsanebis shemdeg tavidan gaushvit kho da resetet da gaushvit anu amis shemdeg movie isev turn left gvinda isev movie gvinda da poloshi gvinda put boli კარგი დავარესეტეთ აბა და გავუშვათ და ვნახოთ რომ სწორად გვაქვს თუ არა შექმნილი ეს კოდი შევასრულეთ სწორად გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე აი აქ შეგიძლიათ უბრალოდ და საბმითოთ და აი აქ უკვე ბეჯი მოგცა ახლა შემოვთივართ აი ამ სავარჯიშოში პირველი ვიდეო შემდეგ ქვიზი და შემოვედით მესამე საარჯიშოში სადაც უკვე დაწერილი ხდება კოდი. აქაც გვაქვს ფუნქცია შექმნილი სახელად ამჯერად უკვე ten around, რომელშიდაც განსაზღვრული არის და წერია 2 ten left, ანუ ten around არის უკან მობრუნება და აი აქ გვაქვს ძირითადი კოდი move და ten around. ამ შემთხვევაში გააკეთებს წადი წინ და მობრუნდი უკან, ანუ turnaround ფუნქცია გამოიძახა და რაც წერია ამ turnaround-ში, ანუ 2 turnaround-ში შეასრულა. როგორც წინა სავარჯიშოში გითხარით, თუ ამ კოდს ჩვენ ქვემოთ დავწერთ, ანუ ამ ფუნქციას ქვევით განვსაზღვრავთ, ამ turnaround-ს არ გააკეთებს და გვეტყვის, რომ არ ვიცი რა არის ეს turnaround-იო, ამიტომ უნდა დავწეროთ ზემოთ ფუნქციები განვსაზღვროთ ზემოთ, ხოლო კოდი დავწეროთ ქვემოთ. Ну, ესეც კოდი არის, მაგრამ გამშვები კოდი დავწეროთ ქვემოთ. Ანუ წადი წინ და turnaround-ი გააკეთე. გამოიძახა აი ამ წერტილზე გამოიძახა, ხოლო აქ ფუნქციაში გვაქვს განსაზღვრული კოდი. მეტი აქ არაფერი არ არის ისეთ განსაკუთრებული, შეგვიძლია დავაკანტინიოთ და გადავედით შემდეგ სავარჯიშოს. კარგი, აქ გვაქვს ასეთი სავარჯიშო starting world და ending world, ანუ პირველ სამყაროზე საერთოდ არაფერი არ დევს და აი აქ გვაქვს, აქ არის ჩვენი კარიერი ძაღლი, ხოლო საბოლოო სამყაროზე უნდა იყოს აი ამ წერტილებზე სამ-სამი ბურთი. ასევე დავალება გვაქვს, რომ make pancake-ი უნდა შევქმნათ და make pancake-მა უნდა გააკეთოს სამი ბურთის დადება, ანუ define და აქ make pancake-ი წერა დავაკოპირე make pancake და ოცერტილი და make pancake-ს უნდა გავაკეთებინოთ სამი ბურთის დადება, ანუ ფუტბოლი უნდა დავადებინოთ სამჯერ. ანუ სამჯერ დავადებილი ფუტბოლი, ანუ განოსაზღვრე make pancake ფუნქცია, რომელიც აკეთებს სამჯერ ფუტბოლს, ხოლო ახლა shift tab-ით უკან გადმოწიე ეს კურსორი და დავიწყებ გამშველი კოდის წერას. ანუ წავიდეთ წინ, გამოვიძახოთ make pancakes, წავიდეთ ისევ 2 ნაბეჯი წინ, ისევ make pancakes გამოვიძახოთ, ისევ 2 ნაბეჯი წინ წავიდეთ make pancakes გამოვიძახოთ და ისევ წინ წავიდეთ. ამ შემთხვევაში ჩვენ make pancake ფუნქცია რომ არ შეგვექმნა, აქ და მოგვიწევდა ყველგან ფუტბოლ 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 ფუტბოლ, ანუ 9 ჯერ მოგვიწევდა ფუტბოლის დაწერა. ამ შემთხვევაში ჩვენ თითო ჯერ მოგვიწევს make pancake-ის დაწერა, რადგან make pancake-ი ფუნქციაში გვაქვს განსაზღვრული, ანუ move დავწერ, შემდეგ make pancakes, მოდი ამ კოდს
დავაკოპირებ მეით პანკეიქს და ფრჩხილებს დავწერ აქ და როგორც ხედავთ, აი გავუშვათ, წავიდა და სამი ბურთი უნდა დადოს ახლა აქ არ ჩანს, მაგრამ სამი ბურთი აქვს დადებული. ამის შემდეგ ორჯერ წავიდეთ წინ, ანუ ორი მუვი დავუწეროთ და ახლა დავარესეტეთ და გავუშვით და ვნახოთ რომ ნამდვილად სამ ბურთს დებს, ანუ გამოიძახა make pancake ფუნქცია და make pancake-ში რაც წერია ზუსტად ის სამი ბურთი დადო. ამის შემდეგ ისევ make pancake ფუნქცია გამოიძახეთ, ისევ movie გვინდა ორჯერ და ისევ make pancakes ფუნქცია გამოიძახეთ და ბოლოში გვჭირდება აი აქ სამშალეთ და ბოლოში გვჭირდება ერთი მოვი, მაგრამ მოდი ჯერ დავარესეტოთ და გავუშვათ თავიდან და ვნახოთ რომ ნამდვილად სწორად გვაქვს კი ბატონო და ბოლოშიც ერთი მოვი გვაქვს და საწერი. აბა დავარესეტეთ, გავუშვით თავიდან. დადო სამი ბურთი, წავიდა წინ, აქაც nice job-ი, დავასაბმითებ და გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე, როგორც ხედავთ, ჩაგვითვალა. კარგი, ახლა აქ რა გვაქვს გასაკეთებელი? ნახეთ, ფუნქცია backflip-ი გვაქვს შესაქმნელი. განსასაზღვრი და აი აქ მოძრავი ვიდეო გვაქვს, რომ მოძრავი გიფი გვაქვს, რომ გვიჩვენებს სად უნდა გამოვიძახოთ ეს backflip-ი. აქაც გვეუბნება, რომ ორჯერ უნდა გამოვიძახოთ მეორე და მეოთხე წერტილებში და მოდი განსაზღვროთ ახლა ფუნქცია backflip-ი. აქ შეგიძლიათ ეს backflip-ი დააკოპიროთ აუცილებლად. აქ წითელი ასოებით როგორც გეუბნებათ backflip-ი ფუნქცია ზუსტად ისე უნდა შექმნათ, რაიმე სხვა თუნდაც ერთი ასო, აი b ან f, რაიმე განსხვავებული იყოს ან დიდი ასო იყოს, არ ჩაგითვლით კოდი hs-ი ამ სამარჯიშოს. ანუ მოდი განვსაზღვროთ, define შევქნათ ეს ფუნქცია, define control v backflip-ით ფრჩხილები და ორ წერტილი და enter. ამ შემთხვევაში backflip არა უნდა გააკეთოს, ანუ უნდა ამოტყიალდეს, salto უნდა გააკეთოს, ხო salto რომ გააკეთოს, ამისათვის 4ჯერ უნდა მოტრიალდეს მარცხნივ და შემდეგ საწყის პოზიციას დაუბრუნდეს, ანუ turn left-ი გვინდა 4ჯერ. ამის შემდეგ ჩვენ გვინდა კოდი ორჯერ movie backflip-ი და ისევ ორჯერ movie. ანუ აქ დავწერეთ movie movie და გამოვიძახეთ ეს backflip-ი და გავუშვათ ახლა და ნახოთ რომ ნამდვილად შემოტრიალდება მარცხნივ 4ჯერ. ამის შემდეგ ზუსტად იგივე კოდი გვაქვს დასაწერი move move და ისევ backflip. დავარესეტეთ და გავუშვით თავიდან და ნახოთ რომ აი აქ შემოტრიალდა 4ჯერ მარცხნივ, წავიდა და აქაც შემოტრიალდა 4ჯერ მარცხნივ. როგორც ხედავთ, აქ ჩაგვითვალა ეს სავარჯიშო, დავასაბმითოთ და გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე. შემდეგი სავარჯიშო კი ასე გამოიყურება, გვაქვს შესაქმნელი ფუნქცია ბარიბოლი და როგორც ხედავთ, ეს არის starting world-ი, ეს არის ending-ი, ანუ მოდი გავთიშოთ და აქ დავუკვირდეთ უფრო დიდ ეკრანზე. ანუ როგორც ხედავთ, აი ამ წერტილებში აქ, აქ და აქ ბურთი უნდა დავადებინოთ კარელს, ანუ უნდა ჩავიდეს ქვემოთ კარელი, დადოს ბურთი და მოვიდეს ისევ ზემოთ. ჩვენ ფუნქცია გვაქვს შესაქმნელი ამავდროულად ბარიბოლი. თუ დაუკვირდებით კოდს, ნახეთ პირველი, როდესაც აი აქ ქვევით ჩავა და ბურთს დადებს და ამოვა, ზუსტად იგივე მოქმედებები უნდა გაიმეოროს, აქაც უნდა ჩავიდეს, ამოვიდეს და ზუსტად იგივე მოქმედებები აქაც ჩავიდეს და ისევ ამოვიდეს. ანუ ორი ნაბიჯით წინ რომ წავა, უნდა ჩავიდეს ქვემოთ და ამოვიდეს და აი ამ წერტილზე დადგეს. აი აქედან, აი ამ წერტილიდან, ამ წერტილამდე უნდა დავწეროთ კოდი. ამის შემდეგ ბარიბოლს გავამეორებინოთ ფუნქციაში, function-ში. უნდა დავწეროთ აქედან აქამდე მხოლოდ. ანუ define მაგალითად ბარიბოლი, მაგალითად არა ზუსტად ბარიბოლი, ორ წერტილი აუცილებლად და აქ უნდა დავწეროთ ახლა ჩვენ movie movie და მეორე movie-ც, იმიტომ რომ ერთ მოს რომ დავწერთ აქმოვა, მეორე მოზე კიდე იქმოვა. ანუ ორი movie გვინდა. ამის შემდეგ ჩვენ უნდა მოვაბრუნოთ მარჯვნიდან, ჩამოვიდეს ქვემოთ, ხო? Turn right. მაგრამ turn right-ი არ იცის, ხო? კარელმა. თუ ჩვენ მოდი თანვე აქ გამოვიძახოთ ბარიბოლი აქვე და
Get რომ აი ეტყვის საკ დაგვიწერს რომ ten write-ი არ იცის. Ten write ფუნქცია უნდა შევქნათ ჩვენ რომ აქ შევქნათ ten write-ი, ანუ ამ ფუნქციის შემდეგ define ten write ორი წერტილი ten write-ი რა არის სამი ten left-ი ხო? Ten left, ten left, და ისე ten left. Ახლა რომ გავუშვა ნახეთ, წავიდა ორი ნაბიჯით, მობრუნდა სამჯერ მარცხნივ და დადგა ამ პოზიციაზე. Ახლა ჩვენ აქ ბარებოლში უნდა გავაგრძელოთ კოდის წერა, ან კოდის განსაზღვრა. Შეგვიძლია ეს ბარებოლი ქვევით ჩამოვიტანოთ და ფუნქცია ten_write ზევით იყოს. Tu ჩამოვიტან თასე define მარცხნივ მოწია. Tu არა დავტოთ ზემოთ. Არანაირი პრობლემა არ არის ამის. Ამის შემდეგ უნდა დავწეროთ სამი move, ხო? Რომ ქვედა წერტილზე ჩამოვიდეს move, move, ასევე move. შეგვიძლია დავარესეტოთ და გავუშვათ თავიდან და ვნახოთ რომ ნამდვილად მოდის აი ამ წერტილზე. Როგორც ხედავთ, ჩამოვიდა ამ წერტილზე, ახლა აქ ბურთი უნდა დადოს, ხო? Football. Და ამის შემდეგ უნდა ამოვიდეს ზემოთ. ზემოთ რომ ამოვიდეს, გვინდა ten around-ი, ან ორი ten left-ი. Შეგვიძლია აქვე დავწეროთ ორი ten left-ი, მაგრამ ჩვენ იმისთვის ვისწავლეთ ten around ფუნქცია, რომ გამოვიყენოთ ეს ten around-ი, ten around. Და აქვე shift tab-ით define ten around. Შევქვნათ ten around ფუნქცია. Around. Так, ten around მარა უნდა გააკეთოს ორი ten left-ი, ხო? Aba დავარესეტოთ და გავუშვათ. Აი როგორც ხედავთ, აქ დადო ბურთი და მობრუნდა უკან. Ამის შემდეგ ისევ სამი ნაბიჯით უნდა წავიდეს წინ. Ანუ სამი მუვი და მობრუნდეს მარჯვნივ, აი ამ წერტილზე უნდა მობრუნდეს მარჯვნივ. მოდი დავარესეტოთ და ისევ თავიდან გავუშვათ, რომ ვიზუალურად კარგად დაინახოთ თუ სად ვართ გაჩერებულები და რა პოზიციაში მყოფება, აი აქ უნდა მობრუნდეს მარჯვნივ, ანუ ისევ ten right და შემდეგ move. როგორც ხედავთ, როდესაც აი ten right-ზე მივა, გამოიძახებს ამ ten right ფუნქციას, როდესაც ten around-თან მივა, გამოიძახებს აი ამ ფუნქციას. აი მოვიდა ამ წერტილზე. ახლა როდესაც ამ წერტილზე მოვა, თქვენ თუ დაუკვირდებით, რაც გამოიმეორა აი ამ წერტილიდან ამ წერტილამდე, ზუსტად იგივე უნდა გამოიმეოროს ამ წერტილიდან ამ წერტილამდე. მაგრამ ამ წერტილიდან ამ წერტილამდე მოსვლა ჩვენ დავწერეთ ბარიბოლში და ეს ყველაფერი არის აი ეს ბარიბოლი. ანუ ბარიბოლი, აი ეს ბარიბოლი, აი ეს ფუნქცია, ამ შემთხვევაში აქ უკვე გამოძახებული ფუნქცია არის, აკეთებს ამას. Თუ ჩვენ კიდევ ერთხელ დავწერთ ბარიბოლს, ანუ ამას კიდევ ერთხელ დავწერთ ქვემოთ, გააკეთებს მეორეთ, ან დავარესეტოთ, გავუშვათ. Da tu kide ertkhel davtsert gaaketebs mesamet. Kargi, aba davaresetet gavushvat da vnakhot rom nice jobs dagvizers. Chagvitvala, aba gadavedit chemdeg samarchishoze. Submit continue. Da ai ak gvaqs bagi. Ანუ შეცდომა არის კოდში და დებაგინგი უნდა გავაკეთოთ. კარგი, მოდი როგორც გითხარით მე წინა სამარჩიშოებში, როდესაც კოდი დაწერილი დაგხვდებათ, ჯერ გაუშვით თქო, დააჭირეთ runs თქო.
ai rai mirchi ten raitse kvanishnebs ragatsas ai nakhet tu dogurdebit function ten raiti ai ase ikmneba javascriptshi da kvemit pchilits unda magram pythonshi chitdeba or tserti isseve rogorc ai ak isseve rogorc ai ak or tserti davaresetot akhla გავუშვათ და კიდევ რაღაც შეცდომას ამოგვიგდებს. ნახეთ, აი function და function, აი აქ და აქ. ანუ თუ ჩვენ ფუნქციის გამოძახება გვინდა, წინ function-ის დაწერა არ სჭირდება. უბრალოდ ფუნქციის სახელი უნდა დავწეროთ მხოლოდ. ანუ function-ები უნდა წავუშალოთ ამათ, აი ასე. დავარესეთოთ და თავიდან გავუშვათ. როგორც ხედავთ, გააკეთა. Და მოვიდა ამ პოზიციაზე. მოდი სანამ დავასაბუთებთ გავარჩიოთ, ესე იგი, ფუნქცია go home-ია შექმნილი, ფუნქცია make side-ია შექმნილი და ფუნქცია ten right-ია შექმნილი. Ten left-ს აკეთებს, აი აქედან იწყებს, აი ამ კოდს აკეთებს და აქედან იწყებს გაკეთებას, შესრულებას ამ დავალებებისას, ანუ დავაწკაპუნოთ ამას, შემობრუნდა მარცხნივ. ახლა იწყებს make side ფუნქციის გამოძახებას, ხო, გამოიძახებს make side ფუნქციას და make side ფუნქციაში აი რაც წერია, გააკეთებს იმას, ანუ move football, move football, move footballs. ამის შემდეგ ten right ფუნქცია გამოიძახა, აი ეს ფუნქცია და შემობრუნდება სამჯერ მარცხნივ. შემობრუნდა მარცხნივ და ისევ make side ფუნქციას გამოიძახებს ახლა. აბა გადავყვეთ. Football move, football move, football move. Ამის შემდეგ ისევ ten right ფუნქცია გამოიძახა, ისევ make side გამოიძახა და აი აქ ბოლოს გამოიძახა go home ფუნქცია, რომელიც აკეთებს აი ამ კოდს ten right move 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 და ბოლოში or ten left. კარგი. დავასაბმითეთ, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე. შემდეგ კი სავარჯიშო არის ჰარდლ კარელი. როგორც ვიცით, პირველი არის ვიდეო, მეორე არის კვიზი და მესამე არის დაწერილი კოდი, რომელშიდაც უნდა შევიდეთ და გავარჩიოთ. კარგი, აბა რას აკეთებს ეს კოდი? აქ გვაქვს ფუნქციები შექმნილი 1, მეორე, მესამე, მეოთხე და აი აქედან იწყებს კოდი მუშაობას, ხო, აი აქედან. Run to hard, ნახეთ, თუ ორჯერ დააწკაპუნებთ ამ სიტყვას, მოინიშნება, ნახეთ, ირგვლივ გაიკეთებს ზუსტად იგივე ბრძანება, იგივე ფუნქცია, იგივე სიმბოლოებით შედგენილი სიტყვა, რაც არ უნდა იყოს, თუ არის ზუსტად იგივე, გაიკეთებს ირგვლივ მართკუთხედს. აი, ნახეთ, ამან გაიკეთა და ამან გაიკეთა. ესე იგი, ჩვენ run to hard-ლი უკვე მივხვდით, რომ ფუნქცია შექმნილი არის აი აქ, ხოლო გამოძახებული არის აქ და აქ. შემდეგ jump to hard-ლი, ფუნქცია შექმნილი არის აქ, ხოლო გამოძახებული არის აქ და აქ. შემდეგ ისევ run to hard-ლი, შემდეგ ისევ jump to hard-ლი და შემდეგ run to finish-ი. ანუ ეს ყველაფერი არის ფუნქციის სახელები და ეს ბრძანებები ყველაფერი გაწერილი არის კოდში. რა გვიმეორდება? ან hard-ლი რა არის? Hard-ლი არის დაბრკოლება, რომელზედაც jump hard-ლი არის, ამაზე გადახტომა. მოდი გავუშვათ ახლა. Run to hard-ლი აკეთებს 3 moves, როგორც ხედავთ ყვითელი ხაზი რომ გასდევს. შემდეგ გამოიძახა jump to hard-ლი, ანუ გადაახტება ახლა ამ დაბრკოლებას. გამოიძახა jump to hard-ლი და გააკეთა ten left-ი move, ten right-ი move. ნახეთ, move ხომ გააკეთა. აქ ten right-ი ხომ არის, ანუ ფუნქციაში მეორე ფუნქცია არის გამოძახებული. ანუ გააკეთებს ახლა 3 ten left-ს და გააგრძელებს ისევ აქედან მუშაობას. წავედით, ისევ გამოიძახებს ten right ფუნქციას და გააკეთებს 3 ten left-ს და გააგრძელებს მოქმედებებს move to ten left, ანუ jump to hard-ლი აკეთებს აი ამაზე გადახტომას. ამის შემდეგ გააგრძელებს აი აქ jump to hard-ლი ხომ გააკეთა, run to hard-ლს გააკეთებს, ანუ დაბრკოლებამდე მისვლას, ანუ 3
მუს გააკეთებს, ანუ გამოიძახებს ისევ რამ თუ ხარტს უკვე გამოიძახა პრინციპში და გააკეთებს, აი აქამდე მივიდა, სამი მული შეასრულა. ახლა ისევ ჯამპ თუ ხარტს შეასრულებს და ბოლოს გამოიძახა რამ თუ ფინიში, ანუ ბოლოს 4 მული შეასრულა. კონტინიუს დავაჭიროთ, გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. ვნახოთ რა გვაქვს შემდეგი სავარჯიშო. აი აქ გვაქვს ორი თავერი ასაგები, ანუ ერთმანეთის თავზე უნდა მოვათავსოთ ეს ბურთები, საწყისი პოზიცია, ანუ საწყისი სამყარო, საბოლოო სამყარო, ორი ფუნქცია გვჭირდება. კარგი, ფუნქციები დაგვჭირდება ჩვენ 10 round-ის და 10 right-ის, ანუ define 10 right და არის 3 10 left-ი, ხო? 10 left turn left და turn left. დავიწყოთ ახლა კოდის წერა move. ამის შემდეგ, როდესაც კარელი ამ წერტილზე მოვა, აი ამ წერტილზე ხომ უნდა მოbrunდეს მარცხნივ, ანუ turn left-ი გვინდა, football-ი გვინდა, move football movie და football. შეგვიძლია გავუშვათ football. დავარესეთ, გავუშვათ და წამოვიდა, დადო მობრუნდა, დადო წავიდა და აი აქ გაჭერდა. ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ეს ქვევით ჩამოვიყვანოთ და ისო ქვევიდან ზევით ავიყვანოთ. ან შეგვიძლია აი ეს კოდი ფუნქციაში გავწეროთ. მაგალითად ამას დავუწერთ define one სიტყვაზე tower ორი წერტილი და ამას მოვნიშნავ დავით შემოწევ მარჯვნივ. ახლა თუ მე დავარესეტებ და რანს დავაჭერ, არც არაფერს არ გააკეთებს, რადგან ეს კოდი მე უკვე გადავიტანე ფუნქციაში, ანუ ფუნქციად გადავაქცია და თუ ფუნქციას არ გამოვიძახებ, მაშინ არ გააკეთებს. ანუ one tower-ი მე უნდა გამოვიძახო აი აქ თავისი ფრჩხილებით. შეგვიძლია დავარესოთ და გავუშვათ და გააკეთებს ერთ towers. ამის შემდეგ შემიძლია ეს კარელი ქვევით ჩამოვიყვანო და ამ წერტილზე მოვიყვანო და ისევ გავაკეთებიო one tower-ი. ანუ აქ ჩვენ გვინდა turn around-ი, რომელიც არ იცის და აქვე ვასწავლოთ. მოდი turn right-ის შემდეგ ვასწავლოთ, რომ shift tab-ით უკან დავწიეთ და define turn around-ი დავუწეროთ, ორი წერტილი და turn left-ი არის ორი, ხო? ორი turn left-ი. კარგი, დავარესეტეთ და გავუშვით. აი აქ მოbrunდა უკან. ამის შემდეგ ჩამოვიყვანეთ ჩვენ ეს ორი ნაბიჯით ქვემოთ და მოვაბრუნეთ მარცხნივ. დავარესეტეთ და ისევ თავიდან გავუშვით. და ამის შემდეგ ჩვენ ეს უნდა მივიყვანოთ აი ამ წერტილზე და გამოვიძახეთ ისევ one tower-ი, ხო? ანუ move დავუწეროთ და ისევ one tower გამოვიძახოთ. დავარესეტეთ ახლა, გავუშვით, გამოიძახა one tower-ი, გააკეთა, ჩამოვიდა ქვევით, გამოიძახა one tower-ი, გააკეთა. ამის შემდეგ ავიყვანოთ ეს ზემოთ და მოვაბრუნოთ მარჯვნივ. დავარესეტეთ და გავუშვით. როგორც ხედავთ, ჩაგვითვალა, გადავედით შემდეგ სავარჯიშოზე. ამ სავარჯიშოშიც გვაქვს ბაგი და უნდა გამოვასწოროთ, ესე იგი კოდი გვხვდება დაწერილი და ჩვენ უნდა შევასწოროთ და მივხვდეთ თუ რა არის შეცდომა. ისევ გიმეორებთ, როგორც წინა სავარჯიშოებში, როდესაც კოდი დაგვხვდება დაწერილი, პირდაპირ გავუშვით რანზე, იმიტომ რომ წელ ჯერ შეცდომის ძებნას ნუ დაიწყებთ. გავუშვით რანზე და დაველოდოთ ამას, თუ რას გვეუბნება. ნახეთ, man right is not defined, ანუ არ იცის
Tenraiti ra aris me 14 xalshi, anu make diagonali aris gaqetebuli ak funkcia shekmili aris da gansazvoluli da funkciashi tseria tenraiti, magram aris ises tenraiti ra aris. Ამიტომ ჩვენ უნდა ვასწავლოთ tenraiti. Შეგვიძლია ზევით ვასწავლოთ, აი აქ. აი ესენი არის კომენტარები, როგორც წინა სავარჯიშოებში გითხარით. Შეგვიძლია ქვევით ვასწავლოთ. Მოდი აქ ვასწავლოთ ახლა function turn right. Ორი წერტილი და აქ დავუწეროთ turn left სამჯერ. Apa davareseto ახლა და კიდევ თავიდან გავუშვათ და ახლა რა არის ისო? Turn left არის რაღაც სუდად დაწერილიო, ხო? Ეს წავშალეთ და დავწერეთ turn left ayas. Apa კიდე დავარესეტოთ და გავუშვათ და ახლა turn left აი ახაც სუდად ყოფილა დაწერილი. Apa თავიდან გავუშვათ კიდევ reset run და აი აქ turnaround-ი უკვე. Ახლა turnaround-ი არის ის რა არის. Მოდი ვასწავლოთ turn right-ის ქვევით ჩავაწკაპონოთ, enter-ს დავაჭიროთ, shift tab-ით უკან მოვწიოთ, define turn around ორი წერტილი არ დაგვაწყდეს და turn left და turn left ორი ცალი. Კარგი, დავარესეტოთ და გავუშვათ. Football in row. Footballs in row, საერთოდ არ გვაქვს შექმნილი, ხო? Ზუსტად ეგეთი. Აქ გვაქვს შექმნილი footballs და აქ ქვედა ხაზი, დახრილი ხაზი in the row. Ანუ ჩვენ ზუსტად როგორც წინა სავარჯიშოებში გითხარით, ზუსტად ერთი და იგივე უნდა იყოს ფუნქციის სახელი და მისი გამოძახება. თქო, ანუ ფუნქციას რასაც დავარქვევ, ზუსტად იგივე უნდა გამოვიძახოთ იგივე სიმბოლოებით. Ანუ აქ უნდა იყოს ასე ქვედა ტირე და in row footballs in row. დავაწკაპუნეთ აქ ორჯერ და ხედავთ რომ ჩაისვა მართკუთხედში ესეც და აი ესეც და ესეც. Ეს იმას ნიშნავს, რომ ზუსტად იგივე სიმბოლოებისაგან შედგება. დავარესეტოთ და გავუშვათ და როგორც ხედავთ, შეასრულა ეს დავალება.